ოზურგეთში ჭავჭავაძის ქუჩის მცხოვრებლები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, საერთო საცხოვრებლის ფასადიდან ქვის ფილები ცვივა, რაც ფეხთმოსიარულეებს საფრთხეს უქმნის. აქაურებმა არაერთხელ მიმართეს ხელისუფლებას პრობლემის მოგვარების მოთხოვნით, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღიათ. ოზურგეთის რაიონის გამგეობის პრესსამსახურის ინფორმაციით, მრავალპილიანი საცხოვრებელი სახლის გარე ფასადის მოწესრიგება მომავალ წელს იგეგმება. დაიწყო ჩამოცვენა და აქ ბავშვები კი რაღა მოკვდა. ეხლა სახიფათოა რომ აი გამვლელი ადამიანიც კი შეიძლება მსხვერპლი გახდეს უცებ. მივმართეთ ამაზე ახლა ხელისუფლება რო იყო სააკაშვილის ხელისუფლების დროს და სამ-ოთხჯერ შევიტანეთ გუბერნატორთან, გამგებელთან, ქალაქის მერიც იყო ერთ პერიოდი. გვირდებოდნენ, მაგრამ შესრულება არ შეეძლოთ თუ არ შეასრულეს, არ ვიცი და. ორჯერ მივმართეთ ჩვენ ხელისუფლებას, დიახ. მე თვითონ გავაკეთე მოძრაობების ხელნაწერები და მე თვითონ მივიტანე გამგეობაში.